ახლა კი უნდა გადავინაცვლოთ დაბა მანგლისში და გაგაცნოთ ადამიანი, რომელიც 10 წელზე მეტია გაზაფხულის ბოლო თვეს გირჩის რთველს მართავს. შორენა შვილებთან ერთად დღეში მწვანე გირჩებს კრებს, რომლისგანაც ყოველთვის ცნობილ გირჩის მურაბას ამზადებს. როგორია გირჩის რთველი და რითი არის გამორჩეული მისგან დამზადებული პროდუქტი, ამას უფრო ვრცლად კვანთა ჩარგაზიას და ალექსანდრე წიფლაშვილის სიუჟეტიდან გავიგებთ. მადლობა. როდესაც გაზაფხულის ბოლო თვე ათვლას დაიწყებს, შორენა გირჩის რთველისთვის მზადებას იწყებს. უკვე არაერთი წელია, რაც დაბა მანგლისის ტყეში მწვანე გირჩებს შვილებთან ერთად აგროვებს. წელზე მეტია, რაც გირჩზე დავდივარ, ჩემს ოჯახთან ერთად, შვილებთან, შვილის მეგობართან ერთად. ძალიან სახალისოა, ძალიან მოგწონს ტყეში სეირნობაც, გირჩის კრეფვაც, შრომა, ბავშვები სწავლობენ შრომასაც. ეს ყოველ წელს გაზაფხულის სეზონზე არის გირჩის კრეფვა. გირჩის კრეფვა სასიამოვნო, თუმცა რთული და შრომატევადი პროცესია. ზოგჯერ ტყეში დილიდან საღამომდე უწევს ყოფნა. როგორც თავად ამბობს, აუცილებელია რომ გირჩის ცნობა იცოდე, რაც თავადაც წლებთან ერთად ისწავლა. შრომას მოითხოვს ეს ყველაფერი, ნამდვილად არ არის ადვილი. ჩემთვის კი ახლა უკვე ადვილი და სასიამოვნო არის ეს პროცესი, ანუ გირჩის კრეფვა, იმიტომ რომ ძალიან ველოდები ხოლმე ამ სეზონს, რომ გირჩზე გავიდე, მოვკრიფო, რაღაც თითქოს მომშვიდებს, აი, ჩემთვის ნამდვილად რაღაც ჰარმონიული არის ეს ყველაფერი. რაღაც სიმშვიდეს გრძნობ. სასარგებლო თვისებები აქვს მწვანე გირჩს. აქ ძალიან ბევრია სხვადასხვა გირჩები გავრცელებული, მაგრამ უნდა იცოდე რომელი მოკრიფო, თავის პერიოდი აქვს ამას დაკრეფვის. შორენა 10 წელზე მეტია, რაც ამ სეზონზე გირჩისგან მურაბას ამზადებს. ეს პროცესი მარტივია, თუმცა აუცილებელია წესების დაცვა. უპირველესად პროდუქტს ჯერ გამდინარე წყალში კარგად რიცხავს, შემდეგ კი აცლის ზედმეტ ნაწილებს. გირჩი, რომელიც კარგად გაირეცხა წყალში, გამავალ წყალში, შემდეგ უნდა ერთი პირი წამოდუღდეს, რადგან ეს თავის წებოვნება ფისი გამოიტანოს. ჩვენ უკვე გვაქვს წამოდუღებული, გადაწურული გირჩი, რომელიც მზად არის სამურაბედ. შემდეგ ვამზადებთ სიროპს, 1 კილო გირჩს უშვებით 2 კილოგრამამდე შაქარს და 1 ლიტრა წყალში ვხსნით. წყალში კარგად უნდა გაიხსნას, მომზადდეს სიროპი, რომლის შემდეგაც ვათავსებთ უკვე გამზადებულ გირჩს. შაქარი უკვე კარგად არის გახსნილი წყალში. შეგვიძლია უკვე ჩვენ მოვათავსოთ გირჩები სიროპში, გავამზადოთ მოსახარშად. მთავარი რეკომენდაცია იმისთვის, რომ კარგი გირჩის მურაბა გამოგივიდეთ, აუცილებლად საჭიროა მოადუღოთ შემდეგნაირად. დაახლოებით 4-5 ჯერ სჭირდება წამოდუღება გირჩს, სადღაც 5 წუთი უნდა ვადუღოთ, რომ არ ჩაგვეშალოს გირჩი თვითონ. და იყოს მურაბაში საღი გირჩები, რომელიც თვითონ იქნება ძალიან რბილი. ჩვენ უკვე მზად გვაქვს გირჩი, მოვათავსეთ სიროპში, შეგვიძლია დავდგათ ცეცხლზე და დავიწყოთ გირჩის მურაბის მოხარშვა. და ესეთი ფერი უნდა იყოს. ეხლა უნდა ჩავასხათ ქილებში, გადავანაწილოთ 5-7 წუთის დუღილი, ზუსტად იმას განსაზღვრავს, რომ გირჩი არ კარგავს ფორმას. ყოველთვის სასიამოვნოა გირჩის მურაბის მოხარშვა, გამომდინარე იქიდან, რომ გირჩის მურაბას აქვს ძალიან ბევრი სასარგებლო თვისება. გირჩის მურაბა ჩვენს ქვეყანაში წლებია პოპულარობას არ კარგავს. გარდა იმისა, რომ ის გემრიელი პროდუქტია, ასევე გამოირჩევა ჯანმრთელობისთვის სასარგებლო თვისებებით.